მოგესალმებით, მე გახლავართ დიანა ნემსაძე, ექიმი, ქირურგი, ონკოლოგი, მამოლოგი, ასოცირებული პროფესორი. დღეს მინდა ვისაუბროთ ისეთი ძალიან პრობლემატური და აქტუალური საკითხის შესახებ, როგორიც არის ქალთა შორის ძალიან გავრცელებული მდგომარეობა და რომელსაც ეწოდება მასტალგია. მასტალგია ეს გახლავთ სარძევე ჯირკვლების ტკივილი, რომელიც ძალიან ძალიან ხშირია და ძალიან დამახასიათებელია ქალბატონებისთვის და რომელიც გახლავთ პრინციპში ძირითადი ჩივილი ჩვენთან პაციენტების მიმართვიანობის. ქალბატონებში ძალიან ხშირად და ძირითადად ახალგაზრდა ასაკის ქალბატონებში ეს მდგომარეობა გამოწვეული არის ჰორმონალური ცვლილებებით, ანუ ყოველთვიური ციკლური ჰორმონალური ცვლილებებით. მინდა გითხრათ, რომ მასტალგია არ გახლავთ საშიში მდგომარეობა, ეს არ არის საშიში პათოლოგია, ეს არის უბრალოდ ისეთი სიმპტომი, რომელიც ძალიან დამახასიათებელია ახალგაზრდა ქალებისთვის და 70-80% ქალბატონებშია გავრცელებული. როდესაც მასტალგია ხდება იმდენად შემაწუხებელი, რომ ადამიანს შეიძლება გაუფრთხილოს ნამდვილად სიცოცხლის ხარისხი, თუ მასტალგია ემთხვევა ძალიან ყოველთვიურად მენსტრუალური ციკლის, ასე ვთქვათ, მიმდინარეობას, ანუ მასტალგია როგორც წესი ძლიერდება და დამახასიათებლად სიმპტომურად გამოვლინდება ციკლის წინა პერიოდში, ხოლო ციკლის შემდგომ პერიოდში უკვე ეს სიმპტომატიკა ნელ-ნელა რა თქმა უნდა იხსნება. ეს უფრო მოდი ვთქვათ, რომ არ არის იმდენად საყურადღებო მდგომარეობა, მაგრამ თუ ტკივილები გრძელდება, თუ ტკივილი არ იხსნება და მუდმივად არის, ნუ მეტად შემაწუხებელი ქალბატონისთვის, უმჯობესია ესე დროს ქალბატონმა მიმართოს სპეციალიზებულ კლინიკას და ექიმს. კონკრეტული გაიდლაინი ამ მდგომარეობის მკურნალობის ჯერ არც ერთ მათ შორის ძალიან განვითარებულ და წარმატებულ ქვეყანას არ აქვს. ერთადერთი ჩვენ რჩევის სახით შეგვიძლია ვურჩიოთ ქალბატონებს, ვისაც მეტად გამოხატული აქვთ ეს მდგომარეობა, ანუ მასტალგია, რომ თქვათ, აი ციკლის წინა პერიოდში მოერიდოს მეტად მარილიანი საკვების მიღებას, შეზღუდოს უფრო მარილიანი საკვები. ზოგადად ცხოვრების ჯანსაღი წესი ახდენს გავლენას როგორც ნებისმიერ სხვა დაავადებაზე, ასევე მდგომარეობაზეც და ასე რომ ესეც ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია. ასევე ფიზიკური დატვირთვის შეზღუდვა ქალბატონებში განსაკუთრებით სიმძიმეების აწევანო ეს მეტნაკლებად მაინც მოქმედებს სარძევე ჯირკვლის მდგომარეობაზე, უფრო მეტად ვიტყვი, რომ ირგვლივ მდებარე ქსოვილებზე, რაც მერე აისახება უშუალოდ სარძევე ჯირკვლების ტკივილზე და ამასაც ვურჩევთ, რომ ნაკლები იყოს დატვირთვა. ასევე ძალიან კარგია და აუცილებელი არის დროული რეგულარული სექსუალური ცხოვრება, დროული და აუცილებელი ფიზიოლოგიური, ასე ვთქვათ, ორსულობა, მშობიარობა, ლაქტაცია, ეს ყველაფერი ფიზიოლოგიურად ერთვება და მდგომარეობას აუმჯობესებს აბსოლუტურად ქალბატონებში. არსებობს გარკვეული ტიპის მედიკამენტები, რომელიც ძალიან კარგად, ასე ვთქვათ, აბსოლუტურად უვნებლად ერევა ამ მდგომარეობაში, ანუ და ამცირებს ისეთ სიმპტომატიკას, როგორიც არის სწორედ ეს მასტალგია, დაჭიმულობა, შეშუპება და ის ყველა ჩივილი, რაც პაციენტს აქვს, მეტნაკლებად შეგვიძლია ამის შემსუბუქება. ძირითადად ამას ასე დროს ცდილობთ ექიმები ჩავერიოთ არა ჰორმონალური მედიკამენტებით, არამედ ჩავერიოთ უფრო, ასე ვთქვათ, მცენარეული მედიკამენტებით და არსებობს მისაღები ტაბლეტები და არსებობს ასევე ადგილობრივი გამოყენების გელიც. შეიძლება რამოდენიმე ტიპის გელი არსებობს. მე მაგალითად გამოვყოფთი აუცილებლად ეუმასტოს, რომელიც გახლავთ ძალიან ეფექტური ტკივილ გამაყუჩებელი გელი, რომელიც საკმაოდ მარტივია გამოსაყენებლად და ძალიან კარგად და ეფექტურად ხსნის სწორედ ამ სიმპტომს, რაც პაციენტებისთვის ძალიან შემაწუხებელი გახლავთ.